მოგიდგენთ. გვარამიას, დამენიას და მათთან ერთად დაკავებულებს ბრალი წაუყენეს. ფინანსური დოკუმენტების გაყალბება შეჭმიტანილები წინასწარი დაკავების იზოლატორში რჩებიან. ადვოკატებმა უკვე დატოვეს პოლიციის მთავარი სამმართველო და ჟურნალისტებთან კომენტარიც გააკეთეს. ადგილზე იმყოფება ჩვენი კორესპონდენტი მიშა ფეიქრიშვილი. მიშა, მოგესალმები, რა ბრალდებები წაუყენა გამოძიებამ დაკავებულებს? ადვოკატებმა სულ რამდენიმე წუთის წინ დატოვეს თბილისის პოლიციის მთავარი სამმართველო და ასევე რამდენიმე წუთის წინ მოხდა დაკავებულთათვის ბრალის წაყენებაც. ყველაზე მძიმე ბრალდება წარედგინა რუსთავიორის გენერალურ დირექტორს ნიკა გვარამიას. ის მას ოთხი მუხლი წარუდგინა გამოძიებამ. ამ საკითხთან დაკავშირებით კომენტარი გააკეთა სწორედ მისმა ადვოკატმაც და აღნიშნა, რომ ერთ-ერთი მუხლი არის ფულის გათეთრება, რომელიც 10 წლამდე თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. ასევე სამი მუხლი წარედგინათ ბრალდების სახით კახა დამენიას და იზაბელა გუტიძეს. შეგვიძლია მოვისმინოთ ის განცხადებები და უფრო დეტალური ინფორმაცია მივიღოთ იმის შესახებ, თუ რას ედავება გამოძიება ნიკა გვარამიას და ასევე ყოფილ მაღალჩინოსნების დაკავებულებს. სამდამე თუ რამეტე მუხლი ქთამისაღებას ითვალისწინებს, ნუ დახმარებაში ედება ბრალი მას. 195 ფულის გათეთრება, 210 ყალბის ანგარიშწორებო დოკუმენტის დამზადება, 362 ყალბი დოკუმენტის დამზადება გამოყენება და წარმეობაში დახმარება. ბრალდებულად მოკლედ მისცა ჩვენება, რომ ის თავს დამნაშავედ არ ცნობს. დაუყენეს ბრალი. როგორც გითხარით, ეს იყო სავარაუდოდ 18 წარმეობა, მაგრამ ასევე კიდე წარდგენილი იქნა რამოდენიმე სხვა მუხლით. მათ შორის ეს არის დახმარება ქთამის მიცემაში, ყალბი დოკუმენტის დამზადებაში დახმარება, უკანონო შემოსავლის გაზეთში დახმარება, 25 მუხლზე არის აპელირება ძირითადად დახმარებაზე. სიმართლე გითხრათ, თვითონ თავს არათუ დამნაშავედ არ ცნობს, საერთოდ გაუკვირდა კიდევაც წარდგენილ ბრალდებები ამ მუხლებით. ახლა დამენიას წაუყენეს 4 მუხლი, ეს გახლავთ. ყალბი საგადასახადო დოკუმენტის გამოყენება, ყალბი ოფიციალური დოკუმენტის გამოყენება, ქთამის აღებაში დახმარება და უკანონო შემოსავლის ლეგალიზაცია. რაც შეეხება გუტიძეს, მას 3 მუხლით წაუყენეს ბრალი. ეს გახლავთ: ყალბი საგადასახადო დოკუმენტის გამოყენება, ყალბი ოფიციალური დოკუმენტის გამოყენება და განსაკუთრებული მძიმე დანაშაულის წინასწარ შეუპირებლად დაფარვა. არც ერთი ბრალდებული წაყენებულ ბრალდებაში თავს დამნაშავედ არ ცნობს და გამოიყენეს კანონით მინიჭებული დუმილის უფლება. როგორც უკვე მოვისმინეთ ადვოკატების განცხადებიდან, არც ერთი დაკავებული ბრალს არ აღიარებს. გავრცელებული ინფორმაციით შესაძლოა სასამართლო მოსმენა დღესვე ჩაინიშნოს, დღის მეორე ნახევარში. ადვოკატები ასევე ჟურნალისტებთან საუბარში განმარტავენ, რომ ისინი შუამდგომლობით მიმართავენ სასამართლოს, რომ პატიმრობის ნაცვლად დაკავებულებს შეეფარდოთ გირა.